იაკობ გოგებაშვილის მშობლიურ სოფელ ვარიანში იაკობობა 2022 გაიმართა, რომელიც წერილისა და საზოგადო მოღვაწის იაკობ გოგებაშვილის დაბადების 182 წლის თავს უკავშირდება. Თარიღთან დაკავშირებით მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიაზე სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართა. Მოეწყო კონცერტი სკოლის მოსწავლეებისა და ადგილობრივი შემსრულებლების მონაწილეობით. Მუნიციპალიტეტის მასშტაბით არსებულმა სკოლებმა დედაენის თემატიკასთან დაკავშირებით სხვადასხვა კუთხეები მოაწყეს. Ყველას მივულოცავ დღევანდელ დღეს იაკობობის დღესასწაულს, როგორც ვიცით 182 წლის თავია იაკობის დაბადებიდან და მთელ საქართველოს ვულოცავ, რადგან იაკობი არის დედაენის შემოქმედი და მნიშვნელოვანია ჩვენთვის ნამდვილად ამ დღის აღნიშნა. მოსწავლეებს, მასწავლებლებს, მშობლებს და მთელ საზოგადოებას დიდი სიყვარულით მივულოცავ მრავალჯერ აღგვენიშნოს ასეთი ღონისძიება, აი ასეთი სკოლის სახეა ჩვენთვის ეს და გამოგყავს ბავშვები და დიდი ზეიმით ხვდებით ყოველთვის ამ დღეს. დღეს იაკობობას აღნიშნა ნავთგორის მუნიციპალიტეტში ჩვენი დიდი იაკობის მოამაგე ადამიანის მთელი სკოლები ვარ შეკრებილი. Მე ღორიკისის საჯარო სკოლის წარმომადგენელი ვარ მე. ყველა გილოცავთ იაკობობას. გვფარავდეს მისი მადლი და არასოდეს გამოლეულდეს ჩვენ საქართველოსში მისი დედაენის ძალა. ეს ტრადიცია გვაქვს იაკობობას მოსწავლეების, მათი მშობლებისა და პედაგოგების შემოქმედება, რასაც თქვენ ხედავთ, დიდი სიხარულით აღნიშნავთ ამ დღესასწაულს, ულოცავ ყველას და მრავალ იაკობობას დაესწროს ყველა პატარა, მისი მშობელი, პედაგოგი და სრულიად საქართველო. ულოცავ სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს, ულოცავ ყველა მოსწავლეს, ყველა მასწავლებელს. Რამე თუ ეს დღე მაინც სკოლასთან ასოცირდება და განათლებასთან ასოცირდება. ამიტომ ყველა ახსაზრდელს კიდევ ერთხელ ვულოცავ დღევანდელ დღეს. იაკობობა ყოველწლიურად 27 ოქტომბერს მწერლის დაბადების დღეს აღინიშნება, თუმცა მიმდინარე წელს სამუშაო სასწავლო დღის გამო თარიღი 2 დღის დაგვიანებით აღინიშნა. ღონისძიებას ხელისუფლების წარმომადგენლები და სასულიერო პირები დაესწრნენ, რომლებაც დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. Გილოცავთ იაკობობას. ძალზე მნიშვნელოვანი არის, რომ ამ პანდემიის შემდგომ კლავ გაცოცხლდა აქაურობა და ამამდენი ადამიანი ეწვია იაკობ გოგებაშვილის სახლ-მუზეუმს და მის მშობლიურ სოფელს. ჭეშმარიტად იაკობ გოგებაშვილის ღვაწლი დაუფასებელი არის ჩვენი ერისთვის და 150 წელი სწავლობთ ქართველები მისი დედაენის მიხედვით და ზუსტად აი ეს მოვლენა შესაძლებელი არის სწორად, რომ ადამიანმა საუკუნეზე ნახევრის წინ იმდენად ისე განსაზღვრა ჩვენი ეროვნული, რო იტყვიან, ფსიქოტიპი, ფსიქოლოგია, პედაგოგიური მეთოდი, რომ მისმა სახელმძღვანელომ საუკუნეებს გაუძლო და კიდე გაუძლებს საუკუნეებს და ბევრსაც აჯობებს. ძალიან სასიამოვნოა, რომ ამ მართლაც სახალხო დღესასწაულზე საქართველოს კულტურის სამინისტროს წარმოადგენ. ეს სახალხო დღესასწაულიც არის, იაკობობა. საბავშვო დღესასწაულიც არის და თან წიგნიერების დღესასწაულია. მშვიდობის დღესასწაულია და ნათელი მომავლის დღესასწაულია. ყველას ულოცავ ამ არაჩვეულებრივ დღეს და უფალმაინებობს, რომ მრავალი წლების განმავლობაში ასეთ ხასიათზე გვეზეიმოს ყოველთვის იაკობობა. ეს არის ჩვენი სახალხო დღესასწაული უდიდესი ადამიანის, ჩვენი ერისთვის განსაკუთრებულად. იაკობ გოგებაშვილის დაბადების დღეა, 27-ში იყო, მაგრამ ამიდმა ხელი არ შეგვიწყო და დღეს აღნიშნა. Მე მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო იაკობობა და მინდა რომ ყველა ქართველი ბავშვი იაკობის დედაენაზე აღიზარდოს, მრავალს დაესროს სრულიად საქართველო. ინფორმაციისთვის, დედაენის ავტორი იაკობ გოგებაშვილი 1840 წელს გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ვარიანში დაიბადა. მწერალი 1912 წელს 72 წლის ასაკში გარდაიცვალა.